ბიენალეზე მსოფლიო კინო ინდუსტრია. კიტურაშვილის რომანს. დაბა საფხავ. So, first of all, I would like to thank the Biennale for having Georgia and Georgian author as his title. Მე საუკეთესოს არჩევს. გუშინ ასევე ბერლინალე პალასში პრესტიჟული ჯილდო European Shooting Stars Award-ი ირაკლი კვირიკაძეს გადაეცა. ეს რეზო გიგნეიშვილის მძევლებში მთავარი როლის შესრულებისთვის 10 ყველაზე ნიჭიერ ამომავალ ვარსკვლავს შორის დაასახელეს. Georgia is guest.